Solidarობა ყველა ნაცემ და ნაწამებ ადამიანს, სოლიდარობა სინდისის პატიმრებს და პოლიტიკურ პატიმრებს. მე არ მგონია რომ შემთხვევით არჩევდნენ სხვერპს, ზუსტად ასეთი ადამიანები უნდა გატეხონ, იმიტომ რომ ასეთი ბევრი ადამიანი დგას რუსთაველის გამზირზე. საერთოდ ყველა ვიზეც თავდასხმა იყო, აი რომ ვაკვირდებოდი რაღაცნაირად ვცდილობდი რომ გამეგო რაღაცა აი ამათი არ ვიცი აი როგორ არჩევდნენ სამიზნეებს და რაღაცა ლოგიკა მინდოდა რომ დამეჭირა და რაღაცა ლოგიკა მე მგონია რომ აი შერჩეული ჰქონდათ ყველა შემთხვევაში შერჩეული აქვს სამიზნეები. აი ერთი მიზანი ასეთ შემთხვევაში არის რომ ზუსტად აი ასეთი ადამიანები გატეხონ რომ სხვებისთვის სამაგალითო იყოს რომ აი ნახე ხა ამას თუ თავს დაესხნენ შემდეგი მსხვერპლი შეიძლება მე ვიყო რომ დააშინონ ადამიანები იმიტომ რომ პროტესტი არ ჩერდება. მე რამდენი დღე იყო დღეს არ ვიცი მე 60 დღე იყო ხა მე 60 დღეს ჩვენ ვთვლით 28 ნოემბრიდან და სინამდვილეში 28 ოქტომბრიდან არის ქვეყანაში პროტესტი რეალურად 90 დღე არის უკვე პროტესტია 3 თვე არის ქვეყანაში პროტესტი ასეთი ნუ შუაში ხო იყო თქვა რაღაცა წვეტა მაგრამ ნუ აი გაყალბებული არჩევნების შემდეგ მუდმივი პროტესტია სოფოს შეკითხვას რაც შეეხება მე არ ამ ჩემს საქმეს მიყვებით ჩემი ადვოკატი რომელიც მე მგონი დღეს იყო თქვენთან ეთერში თუ ხშირად არის ეთერში გიორგი ტაბატაძე წინა კვირას ჰქონდა კომუნიკაცია ნუ აი ამ კვირას რომელიც დღეს მთავრდება ჰქონდა კომუნიკაცია ისევ 8 მაისი იყო ჩემზე თავდასხმა კამერის ქვეშ ხდებოდა ეს ყველაფერი ჩემი კორპუსის კუთვნილი კამერებია ყველა კამერა წაღებული არის ეს სისტემაც რაღაცას ეძახიან DVR თუ CCTV თუ რაც არის ეს ძალიან წაღებულია იქ მეზობლები მთხოვენ პერიოდულად რომ იქნებ მოატანინო, მაგრამ ერთი და იგივე ანუ დაუცველია ახლა რეალურად კორპუსი, ანუ ჩვენ თვითონ ვცდილობთ რომ ჩვენი თავი დავიცვათ, მათ შორის მეც რაღაცა ღონისძიებებს მივმართე რომ გასვლისას და დაბრუნებისას რომ ვიცი დაახლოებით რა ხდება ეზოში, ეს არის ექსპერტიზის ბიუროში, ისევე როგორც ჩემი ტანსაცმელი, რომელიც იმ საღამოს მეცვა, არაფერს არ აბრუნებენ ისე როგორც არ მაჩვენებენ იმ ნუ გადაღებულია არ მაჩვენებენ აი ჩანაწერს ჩემზე თავდასხმის 9 თვე გავიდა ხა დავთვალე თითქმის 1 წელი გავა აგერ ხო მაისში ხო კი მაისში ხო მაგრამ რა არის იცით სულ აი რამდენჯერმე როცა აი ჟურნალისტებმა მკითხეს ამ ძალადობაზე რომელსაც ხლა ჩვენ ხედავთ უკანასკნელი არ ვიცი თვეების განმავლობაში საქართველოში რატომღაც აი ამ ძალადობაზე არის ყველა ფოკუსირებული და მე სულ მაშინ არ ვიყავი საქართველოში მაგრამ მახსენდება 2013 წლის თებერვალში რა ხდებოდა ბიბლიოთეკის წინ რა ვიცი ხა მე რომ უყურებდი უცხოეთიდან ეს არ იყო ყველაზე უფრო კარგი სურათი რაც შეიძლებოდა საქართველოზე მაშინ გვენახა ეს იყო თან ეს ბოლო ეტაპზე ვიყავით ასოცირების შეთანხმების გასაფორმებლად პრინციპში ყველაფერი დატოვებული იყო წინა ხელისუფლებისგან 5% იყო დაახლოებით იქ რაღაცა რაზეც თქვა ჩვენ გვინდოდა რომ ყოფილიყო და ევროპის კავშირი უარს გვეუბნებოდა მაგალითად ევროპული პერსპექტივა რომ ყოფილიყო ჩაწერილი რეალურად ეს გამზადებული დოკუმენტი იყო ისევე როგორც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ვიწყებდით უკვე სავიზო რეჟიმის გამარტივება ჰქონდა და ვიწყებდით უკვე ვიზა ლიბერალიზაციაზე ეს უბრალოდ დროში გადაიდო იმიტომ რომ არჩევნებს ელოდებოდნენ ელოდებოდა ევროპის კავშირი მოკლედ როგორც იყო აი როგორ ითხრათ საეტაპო მომენტი გვაქვს ისტორიაში და ამ დროს ეს ხდება ჯერ თებერვალში მე გახსოვთ რა ხდებოდა მაისში და ახლა იქიდან მოყოლებული მე არ მახსოვს რომ ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში ამ ქვეყანაში ძალადობა არ ყოფილიყო სულ არის ძალადობა ასეთი არის ავტორიტარული რეჟიმის ხასიათი მე ვამბობ რომ ეს უკვე აღარ არის ავტორიტარული რეჟიმი ტოტალიტარული რეჟიმის ნიშნები უკვე ძალიან სახეზე და ძალიან ზედაპირზეა განსხვავებული
აზრი უკვე არის სახიფათო და უკვე არის მიუღებელი. თუ არა ხარ კოცი, მაშინ ხარ ჩვენი მტერი. აი ეს არის დღეს დამოკიდებული. მე გეტყვით ეხლა ნახე ერთი არ გეტყვით სახელს და გვარს, მაგრამ საჯარო მოხელე რომლის განთავისუფლება არ არის აფიშირებული, არ მოხდარა, ვთქვათ, გახმაურება და ეს არ არის უბრალო საჯარო მოხელი, ასეთ საჯარო მოხელეები ჩვენ უბრალოდ არ გვყავს, შეგნებულად არ ვამბობ. კვალიფიციური ამას გვაქვს. არა, უბრალოდ კვალიფიციური კი არ არის. ასეთი ქვეყანაში შეიძლება მეტი არ გვყავდეს. ასეთ ადამიანზე არის საუბარი, ისიც გამოუშვიათ ვერ ხსნია რატომ აქამდე მუშაობდა ერთადერთი მიზეზი არის ის რომ ვერ შეატყვეს რომ ის არის კოცი უბრალოდ აი კოცი არ არის და ამის გამო უკვე ან თავისუფლება იცი რა მინდოდა მეკითხა აი თქვენ თქვით რომ ჩვენ წინა სერია ის ნაცემი ხალხის არის ცნობადი სახეები საზოგადოებისთვის აქ აგერ თქვა ჟურნალისტები და რაც შეეხება პოლიტიკურ ფიგურებს იყო ამორჩევით ხომ იცოდნენ ვისთან უნდა მისულიყვნენ ვინ უნდა ეცემათ ასე საზეიმოდ და ყველას თვალწინ და მე ალბათ იმ ვიდეოებს ბევრჯერ ახვევენ თვითონ და უყურებენ ჩვენ კი არ გვაძლევენ მაგრამ თვითონ ალბათ ვიწრო წრეებში აქვთ ეს ვიდეოები თქვენზე თავდასხმების მაგრამ აი ხა რიგითი მოქალაქე მობილურების შემკეთებელი ხომ ჯერ ეძებეს თავები ამ და ეგრეთ წოდებული ორგანიზატორები ამ აქციების და ვერ იპოვეს და ახლა მოუხდათ აი ამ რიგითი მოქალაქის დონემდე დასვლა. ანუ არ არის აუცილებელი ახლა იყო ცნობადი პოლიტიკური სახე, უბან, როგორც თვითონ გუნინ დღეს უწოდეს, ხომ? როგორც ისეთი დამაკნინებელი ისე გამოიყენეს მსახიობების მიმართ, ხო, სოფო უკაცრავად შეგეწერი. ფსევდოელიტა, ხო, ფსევდოელიტა ხართო თქვენ, ხო? კი, ახლა რიგითებს მიაგნებთ რომ მოუხდათ, მე იცი რისი კითხვა მინდა. არა, და იცი რისი კითხვა მინდა აქ რომ ამ მიზანი არის მიუღწეველი. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ დასულები არიან მობილურის შემკეთებლის დაშინებამდე ბიჭის, რომელიც ბოლო ფინანსებს იღებს, რომ ჩამოვიდეს პროტესტზე. ასე, კარდაკარ უნდა მიაკითხონ ყველას. რამდენად მიღწევადია ეს ყველაფერი. თქვენზე არ გაჭრა და რა ხარ იგი მე არ მგონია რომ ამით მიზანს აღწევდნენ, ამით რომ მიზანს აღწევდნენ, ამ ძალადობით რომ რამე შედეგზე გადიოდნენ, მაშინ ეს პროტესტი არ იქნებოდა ბათუმში, არ იქნებოდა რუსთაველის გამზირზე, არ იქნებოდა პერიოდულად არის კიდევ სხვა ქალაქებში, უნდა გავითვალისწინოთ უბრალოდ რომ რეგიონებში თუ პროტესტი არ არის გამოხატული, ეს იმას არ ნიშნავს რომ რეგიონებში პროტესტი არ არის, რეგიონებშიც არის პროტესტი, უბრალოდ რეგიონებში ეს ძალადობრივი მანქანა უფრო ეფექტურად მუშაობს, ვიდრე ვთქვათ დიდ ქალაქებში, ვთქვათ თბილისში ან ბათუმში. კი ბატონო. ანუ მე მგონია რომ ვერ აღწევენ, ჩემი აზრით ამ მიზანს ისინი ვერ აღწევენ, პროტესტს აქვს ყოველთვის ესეთი ტალღები, ხან 200,000 ადამიანია რუსთაველზე, ხან 2,000 ადამიანია რუსთაველზე, მაგრამ 200,000 ადამიანის ყოფნა რუსთაველზე ან მიანიშნებს იმაზე, რომ ნებისმიერ დღეს შეიძლება იყოს 200,000 კვლავ რუსთაველის გამზირზე, თუ სადაც საჭირო იქნება. ჩემი აზრით უკუ ეფექტს იღებენ და ამიტომაც არიან ისინი ასეთი გაშმაგებულები, თან საერთაშორისო იზოლაცია, თან ეხლა ამათ ხო ისეთი დანაშაული აქვს ჩადენილი, რომელსაც ვადა არ აქვს, რომელსაც მარტო ჩვენი რაღაცა ნაციონალური სასამართლო კი არ განжის, არამედ საერთაშორისო სასამართლოების განжის საგანია ადამიანების წამება, ადამიანების წამება, დამცირება და არაადამიანური მოპყრობა. თან ეს ყველაფერი არის მომხდარი იმ დღეებში, როდესაც ზუსტად ის ადამიანები, ვინც აი სოფლიოს მასშტაბით არიან ამაზე პასუხისმგებლები თუ ამის მონიტორები, ისინი თბილისში იმყოფებოდნენ და ბევრმა თავისი თვალით ნახა ის სისასტიკე და აი ის ხერხები, რასაც ადამიანების მიმართ იყენებდნენ. მოდი შეკითხვებსაც დაგისვათ. ერთ-ერთი მთავარი მიზანი რის გამოც ჩვენ დღეს მოგიწვიეთ, უკავშირდება მათ შორის საერთაშორისო კონტექსტს. უკავშირდება აღმოსავლეთ ევროპაში მიმდინარე პროცესებს, პუტინის საცეცების შესაძლებლობების შესუსტებას. მათ შორის აქ უნდა ვახსენოთ, ასე ვთქვათ, ბელორუსიაში დღეს გამართული არჩევნები, სადაც უკვე მე-7-29 წელია. აგერც ცხელ-ცხელი ამბები მაქვს, ხო, exit polls მაჩვენებლები 87.6%-ით ლუკაშენკო ლიდერობდა ზღვარზე, ხო, მეათედებში რომ დამაჯერებული ზღვარზეა. დამაჯერებდა ასე შემდეგ. და ეხლა შენ საუბრობდი იმაზე, რომ ეს არ გაზდით, არ გაუვათ ასე შემდეგ და რაღაცა ბელორუსის მოცემულობაში გაუვიდა კიდეც იმას და პუტინის ზურგ გამაგრებულმა
მართალია ბელორუსის სუვერენობა ფაქტობრივად გაუქმებული არის, მაგრამ შეინარჩუნა ეს ძალაუფლება. ხალხიც 100,000-ობით ადამიანმა დატოვა ბელორუსი, პოლიტიკური ოპონენტები ან ციხეებში არიან და ან ქვეყნის გარეთ არიან. საქართველოში დღეს მაგალითად არ გვეხსენებია და თია გოდოლაძე, სეიზმოლოგი სპეციალისტი, რომელიც ამ მიმართულებით ბევრ და ძალიან საჭირო კვლევას ატარებდა და საზოგადოების ინფორმირებას ახდენდა, მნიშვნელოვან საქმეს აკეთებდა. დღეს იძულებული გახდა დაეტოვებინა ქვეყანა და წასულიყო აქედან, რადგან მას ჰქონდა მოლოდინი, რომ შეიძლებოდა ის პატიმრობაში აღმოჩენილიყო ფალსიფიცირებული საქმით. არიან ადამიანები, რომლებიც მანამდე წავიდნენ საქართველოდან ზუსტად იგივე შიშების გამო. ჩვენ ვნახეთ ახლა იქ ალბათონი საუბრობდა და არაფერი არ ეთყობოდა იმას, რომ შეშინებულია, მაგრამ აშკარად შოკში იყო მის ქმარს რაც დამართეს, მაგრამ ის კი არ თქვა, რომ დაიწყო საუბარი, სიმართლე გითხრა, რატომღაც მოლოდინი გამიჩნდა, იტყოდა, რომ რომელიმე საელჩოსთან მივალთ და საქართველოდან წასვლაზე გავაკეთებთ განაცხადს და ასე შემდეგ, თქვა, რომ ბავშვებს მოვკიდებ ხელს 3 და 1 წლის და ჩემს ქმარს მარტო აღარ გავუშვებო. წარმოიდგინეთ, ხო? ანუ ეს რა თქმა უნდა სრულიად საწინააღმდეგო იმედებს გვიღვიძებს და გვიმძაფრებს, მაგრამ აქვე არის გარკვეული ინფორმაციები, რომელიც მნიშვნელოვანია, მე უბრალოდ ჩამოვთვლი და ერთიან კონტაქტში მინდა რომ გვიპასუხოთ. სლოვაკეთში ძალიან დაიძაბა ვითარება პოლიტიკური ფიცოს პრემიერ-მინისტრს, სადაც მან პარლამენტში დაკარგა უმრავლესობა და საქმე მიდის როგორც ჩანს რიგარეში არჩევნებამდე. ორბანთან მიმართებაში დღეს ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყნის, თავმჯდომარე ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ტუსკმა გააკეთა ძალიან მკაცრი განცხადებები ორბანთან მიმართებაში და კონკრეტული გადაწყვეტილებების შესახებ მუქარები ფაქტობრივად უნგრეთის მმართველი ძალის წინააღმდეგ წარდგენილი იქნა. დღეს იყო უზარმაზარი მიტინგი მაშინ სერბეთში, ბელგრადში, ჩიჩის წინააღმდეგ. მოკლედ, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ხდება ამ მიმართულებით. ფაქტობრივად ოცნებისა და ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის ბოლო ევროპელი მოკავშირეების მიმართულებით სერიოზული პრობლემები აქვს. აბუ-დაბიში რა მხარდაჭერას მოიპოვებს, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეჭვი მაქვს, რომ ივანიშვილის გაბრაზება, რამაც გამოუაღწია, მანამდე აბუ-დაბიშივე მომხდარი ფიზიკური თავდასხმის გამო, ხო, ოცნების დეპუტატების, ხო, სწორედ ამის გამო იყო გამოწვეული როგორც ჩანს, იმიტომ რომ აბუ-დაბი ის ტერიტორიაა და ის ფინანსური სივრცე არის, რა მიმართულებითაც ივანიშვილს ძირითადი იმედები აქვს როგორც ჩანს თავის ფინანსების. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით დავიწყე ხა აბუ-დაბის ჩამოვედი, მაგრამ ობიექტურად რო შევაფასოთ ეს სურათი და თქვენი ევროპისა და განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის მცოდნეობის გათვალისწინებითად რას ვადევნებთ თვალს, რა ტრენდია ეს პოლიტიკური, გეოპოლიტიკური. შენ რამდენ წუთში გინდა რომ ამას ვასუხო? ქრონომეტრაჟი თუ გავთვალისწინებთ ბევრი დრო გაქვს. აბუ-დაბიში მე ხო აბუ-დაბიში აქვს ეს ინტერესები, კი ბატონო გეთანხმებით, მე მგონია რომ აბუ-დაბიში რამდენიმე მიზეზით არიან, ერთი რომ ბოდიში მოიხადონ, ეს არ არის ხა ემირატები ცოტა განსხვავებული ქვეყანაა და მე მგონი ბოდიში დაიწყებდნენ ყველა თავის შეხვედრას და საბოდიშოდ გაუხადეს საქმე ზარქუამ სანიკიძემ და კიდევ ვინც იყვნენ, რაღაც 5 ადამიანი იყო დაკავებული, მგონი ამ საქმეს და ზოგი დღესაც დაკავებულია. მეორე კი ბატონო ეს ფინანსური ინტერესები რასაკვირველია და ალბათ ცდილობენ რომ აბუ-დაბი, ემირატები ზოგადად შეიძლება იყოს ამ რაღაცა დროებით ფინანსური გადარჩენის რაღაცა გამოსავალი სახელმწიფო და ნუ მესამე ხლა როცა ასეთ საერთაშორისო იზოლაციაში არიან, ცდილობენ რომ დაანახონ პირველ რიგში საკუთარ მომხრეებს, შემორჩენილი რაც ყავთ მომხრეები და ნუ შემდეგ საქართველოს მოქალაქეებს, რომ საერთაშორისო იზოლაცია არ არის, აგეთ თუ საერთაშორისო იზოლაცია დავდივართ დავეხეტებით, აი ახლა აბუ-დაბიში ვართ, ხო? ემირატები არ არის ის სახელმწიფო, რომელსაც ან პრეტენზია აქვს, ან როდესმე ქონია რომ დემოკრატია, არც იმის პრეტენზია აქვს, რომ როდესმე უნდა იმ სივრცის ნაწილი იყოს, რომელიც სივრცის ნაწილი ჩვენ უბრალოდ კი არ გვინდა, უბრალოდ სხვა არჩევანი არ გვაქვს. ემირატები ავტორიტარული სახელმწიფოა და ცხადია იქ ამ ავტორიტარულმა რეჟიმმა იქ იპოვა ახლა დროებითი თავშესაფარი. საგარეო საქმეთა სამინისტროს Facebook-ურ გვერდის ნახვას ურჩევ ყველას. აი ეკალბარდები ამოა, სადაც არის ხო. აი საოცრება ტრიალებს აი ჩაუყ. ანუ რა შეხვედრები გამართა, ვის შეხვდნენ? მხოლოდ აღმოსავლეთ. აი იქით საერთოდ შეხვედრია.
იქით საერთოდ არ ხდება დასავლეთისკენ ამბავი არ ხდება. იქ არის რაღაცები, ხეთ მაგალითად ზოგან არიან მეორე მესამე წრეზე წასული და მეშვიდე წრეზე ხდებიან და უკვე ვინმე იყო აქ ელჩი ვისთანაც თქვათ ვის მთავრობას თქვათ ამ ელჩს ეტყოდა რომ მიდი ისინი მიდიან და ერთ-ერთი რაღაცა სხვადასხვა სლოვაკეთის შემთხვევა ცოტა განსხვავებულია, იგივე ფიცოს გამარჯვება არჩევნებში მათთვის არ მიულოცია, არც ყაველაშვილი მიულოცავს და არც კიდევ ხო ანუ მან ცოტა სხვანაირად არის საქმე. სლოვაკეთი მაინც განსხვავებული შემთხვევაა ჩამოთვლებიდან სერბეთი არა ელჩი იყო მოსული თორე ეს ფართოს მე მეგობრობ სხვა შორის სლოვაკეთის ელჩებთან ყოველთვის ჰქონდა რაღაც განსაკუთრებული მეგობრობა. ყველგან სადაც მუშაობდი, ყველგან ძალიან კარგი მეგობრები მყავდა სლოვაკი ელჩები და აქაც ვისაც უმუშავია სლოვაკ ელჩს ყველასთან ყოველთვის მაკავშირებდა ძალიან თბილი და მეგობრული ურთიერთობები. ზოგადად სლოვაკეთი არის ისეთი განსხვავებული შემთხვევა არის ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრი, რომელიც მესამე თუ მეოთხედ არის უკვე ასე სულ რაღაცა კრიზისები აქვს, წინა შემთხვევა რის გამოც გადადგა ჟურნალისტი მოკლეს და ამის გამო პირდაპირ ბრალეულობა მასზე მიდიოდა ბოლო კრიზისი როცა ჰქონდა და გადაყვა ეს ამბავი იყო. ზოგადად სლოვაკეთს აქვს განსხვავებული გეოგრაფია, აქვს განსხვავებული გეოგრაფიული მდებარეობა აქვს. ის ნატოს და ევროპის კავშირის წევრია და შეიძლება ამ სახელმწიფომ თავის თავს მისცეს ფუფუნება და პოლიტიკაში დიდი ხნის განმავლობაში ყავდეს ისეთი პოპულისტი ლიდერი, როგორიც არის ფიცო თუ ფიკო სხვადასხვანაირად ამბობენ, ეს კაცი მთელი თავისი პოლიტიკური კარიერის პერიოდში ყოველთვის იყო პოპულისტი. ყოველთვის. ანუ არ ყოფილა დრო მის პოლიტიკურ მოღვაწეობაში, როცა ის არ ყოფილიყოს პოპულისტი. ყოველთვის აი რომ შეხედოთ აი რა პერიოდიდანაც და საკმაოდ დიდი ხანია ის პოლიტიკაშია, ფაქტობრივად ჩეხეთი, სლოვაკეთი იყო ჯერ კიდევ, როცა ის პოლიტიკაში გამოჩნდა და იმ პერიოდიდან მოყოლებული ყოველთვის ის იკავებდა იმ ნიშას, რომელიც სლოვაკეთში იყო თავისუფალი და ეს იყო პოპულიზმის ნიშა. ამჟამადაც ასია, ამჟამადაც ის პოპულისტო ხშირად ურთიერთსაწინააღმდეგო დებულებები შეიძლება გააჟღეროს. ერთი მხრივ მაგალითად ის იყო მომხრე რომ სლოვაკეთი გამختارიყო ევროზონის წევრი, რომ ევრო ქონოდათ როგორც ესე იგი ვალუტა, მაგრამ ამავდროულად თქვენ ხედავთ რომ ბოლო პერიოდში ის განსაკუთრებული კრიტიკით გამოირჩევა ბრუსელის მიმართ და ბრუსელისგან უნდა დახატოს ისეთივე ცრუ მონსტრი, როგორც ცრუ მონსტრადაც ხშირად საქართველოში ევროპის კავშირს წარმოადგენს ქართული ოცნება. ზოგადად აი ეს პროპაგანდისტული გზავნილები, რომელიც აქვს უნგრეთს, რომელიც არის სერბეთში, რომელიც არის სლოვაკეთში და რომელიც არის საქართველოში, როგორც ჩანს არის ერთი და იგივე. კი, ერთი და იგივე. აი ჩვენ შემთხვევაში პირდაპირ კოპირებულია უნგრულიდან ქართული ოცნების პოლიცია საბჭოს განცხადებაში გაეპარათ ისეთი თემა, როგორც არის ხა მიგრაცია. ხა მიგრაციაზე კაპიტალიზაციას აკეთებს ნამდვილად ორბანი, მაგრამ ხა მიგრაციის თემა აქ ვინმეს აწუხებდეს, ხო? არ არის. ყაველაშვილისთვის არ მიულოცია ორბანს. თუ ყაველაშვილისთვის არ მიულოცია. ოცნებას რომ წინასწარი შედეგების გამოცხადებამდე მიულოცა, ეს გასაგებია, მაგრამ რაღაცა მერე არ არის. იგივე თქვა ფიცოსა და ორბანს შორის ურთიერთობები ეხლა კი თბილი და ტკბილი ურთიერთობებია, მაგრამ ეს ასე არ იყო ისტორიულად. უნგრელები მიიჩნევენ, რომ სლოვაკეთი საერთოდ უნგრეთში მე რამდენჯერმე ვარ ნამყოფი, ბოლოს ვიყავი 1 წლის წინ დაახლოებით 11 თვის წინ და ხა იქ ხა უნგრელებს თუ დაველაპარაკებით ზოგადად მიაჩნიათ რომ ეს ანომალიაა რომ მის გვერდით არსებობს ეს სახელმწიფო მათ შორის ეს ურთიერთობები ასეთი არ ყოფილა ანუ განსაკუთრებით აი ორბანსა და ფიცოს შორის ურთიერთობები გამოირჩეოდა განსაკუთრებული დაძაბულობით უნგრეთი გაცილებით დიდი სახელმწიფოა
სლოვაკეთი საქართველოზე პატარა სახელმწიფოა, მოსახლეობითაც და ტერიტორიითაც, ორივე სახელმწიფო ეს ორივე და მათ შორის კიდე სერბეთი შეგვიძლია დავამატოთ, უბრალოდ სერბეთი არ არის ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფო, ცოცხლობს ევროპის კავშირით. ისინი მიერთებული არიან იმით ხო, რა ქვია, იმ ჟანგბადის მილით ევროპის კავშირზე. ახლა რაღაც განცხადებებს რო აკეთებენ ევროპის კავშირმა, რომ ერთ დღეს ეს მილი ჩაუკეტოს, ესენი როგორ გააგრძელებენ არსებობას, ძალიან საინტერესოა. აქციების მაღაზია სლოვაკეთში, ბოდიში, ევროპა უნდათ და არ უნდათ რუსეთი. კონტროლ ხა აი ამ ნარატივზე გადაჯდა, ფიცო როცა სხვა სათქმელი არაფერია თავისი მოქალაქეების. მაგალითად, გზავნილებზე როდესაც ლაპარაკობდით, უკრაინის თემაც როგორ არის წარმოდგენილი ივანიშვილის მიერ საქართველოში, უნგრეთში, სლოვაკეთში, გუშინ მაგალითად ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ სლოვაკეთში აქციებზე უკრაინელები არიან და ასე შემდეგ. აი ამ თემასაც ესე ატრიალებენ. აი სლოვაკეთის შემთხვევაში, რადგან ამ ქვეყანას საუბრობთ ახლა, ძალიან საინტერესოა მისი დასაყრდენი მოსახლეობაში, აი როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, დამოკიდებულია ბრიუსელზე, მაგრამ აშკარა სიმპათიები რუსეთის მიმართ. ანუ ეს თემა არსებობს აი ფიცოს შემთხვევაში და ის საზოგადოებაში ამ ნარატივით რაღაც დასაყრდენს პოულობს. რა არის ეს, რა ობიექტური გარემოებებია, რომლითაც ის სარგებლობს და აი ამ თავის პოპულიზმს, ასე ვთქვათ, კვებავს. ზოგადად ფიცო ხასიათდება ეს არის მემარცხენეობის და ნაციონალიზმის ნაზავი. ანუ ის მოქალაქეებს ელაპარაკება აი სოციალურ პრობლემებზე, ეკონომიკურ პრობლემებზე, რაც ახლა ყველა ქვეყანაში შეიძლება არსებობდეს რაღაცა ტიპის პრობლემა და ხა სლოვაკეთში რა თქმა უნდა შედარებით თქვა სხვა ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებს თუ შევადარებთ, აქ შეიძლება ის უფრო მეტი იყოს და რა თქმა უნდა აი ამ პრობლემებზე, აი ზუსტად აი ამ მემარცხენე ჭრილში მემარცხენე ნარატივს სთავაზობს, ოღონდ ეს არის თან შეჯერებული აი ამ ნაციონალისტური გზავნილებით. ეს სულ ასე იყო ფიცოს შემთხვევაში, ეს ყოველთვის ასე იყო, რაც ის პოლიტიკაშია, ყოველთვის იყო აი ამ რაღაცა სოციალიზმის და ნაციონალიზმის ნაზავი. ეხლა ეს ასეთი ნაზავი თუ კარგად გამოგივიდა, ხო? ეხლა ეს ზოგადად საზოგადოებებში ადვილად პოულობს, ხო, ადვილად პოულობს. ორივე მომხიბლავი თემა. კი, ძალიან და ძალიან პოპულარია, რომ ჰიტლერიც ასეთი კაცი იყო, ხო, ნაციონალ სოციალისტი და აქეთ მუსოლინი იყო და სხვებსაც კიდე თუ გავიხსენებ. ნაციონალიზმი ცუდი ნაციონალიზმის ისეთი გაგება, რომელიც შემოაქვთ და ინტერპრეტაცია, ეს არის საშიში. რა თქმა უნდა, ინტერპრეტირებული. კი, საშიში იყო იმ ქვეყნებში, ნახეთ, ხო, რა მივიღებთ იმ სახელმწიფოებში და ზოგადად რა მივიღებთ სოფლიოში, ზოგადად ავტორიტარულ რეჟიმებს, არა მარტო, თქვათ, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს თუ ეხა ესენი რამდენად არიან კიდევ ავტორიტარული რეჟიმები, ხო? ეხა ჩვენ გაცილებით უფრო ღრმა ავტორიტარიზმში და კიდევ ამბობ ტოტალიტარიზმისკენ მივდივართ ეხლა სლოვაკეთი და უნგრეთი. ხო, ესენი არიან დაკარგა უმრავლესობა ევროპის კავშირის, ხო, დაკარგა, კი, რაღაც სისტემები მუშაობს. კი, რა თქმა უნდა, კოალიციური მთავრობა აქვს. ახალი არჩევნები და ასე შემდეგ. მოუწევს, სავარაუდოდ მოუწევს, მას მოუწევს. ჩვენ ამაზე გარანტირებული უსაფრთხოება, რაც თავარი ქვეყნის. ჩვენ აბსოლუტურად სხვაგან, იქ კოალიციური მთავრობა, იქ უკვე არსებობს იმის ტრადიცია, რომ კოალიციური მთავრობები სლოვაკეთს მართავენ. ფიცოსაც აქვს კოალიციური მთავრობა, რამდენადაც მე ეხლა მახსოვს, მასთან ერთად არის კიდევ ორი სხვა პარტია, ხო? მე მგონი ერთია ხალხის ხმა, ანუ ისიც პოპულისტური პარტია. ხო, ანუ სავარაუდოდ იქ იქნება არჩევნები. სავარაუდოდ ხა მას უბრალოდ სხვა არჩევანი ეხლა დარჩენილი არ ქონდა გარდა იმისა, რომ აკიდებოდა ორბანს იმისთვის, რომ შეენარჩუნებინა ძალაუფლება. ერთადერთი რაც ფიცოს აინტერესებს არის ძალაუფლება. ეხლა ის ხედავს, რომ აინტერესებს ევროპა მობრუნდა. სლოვაკეთი არის თან უკრაინის მეზობელი. და სლოვაკები თვლიან, რომ ნაწილი უკრაინის საერთოდ მათი ისტორიული ტერიტორია, ანუ იქ კიდევ სხვა საკითხებია სლოვაკეთსა და უნგრეთის შემთხვევაში. მაგრამ აი რა არის სხვაობა, რატომ არის ევროპის კავშირი კარგი? იმიტომ რომ ევროპის კავშირი არის ის სივრცე, სადაც
ასეთ რაღაცა ისტორიის რევიზიას ასეთი ტიპის ნაციონალიზმს არ ეძლევა ესე იგი ისეთი სივრცე რომ მან წარმოშვას კონტინენტზე პრობლემები რომელიც ამ კონტინენტზე კი რა თქმა უნდა ესენი მიდიან მოდიან და წმინდათა წმინდა საზღვრების ურღვეობა და კონფლიქტებს გამორიცხავს როდესაც ეს პრინციპი დაცულია კი მაინც რჩება უფრო შიდა პოლიტიკურ საკითხად შეიძლება რაღაცა ცოტა აყანყალოს ცოტა რაღაცეები თქვათ რაღაცეები დააგვიანოს ევროპის კავშირში და ასე შემდეგ მაგრამ მეც ვნახე ტვიტერზე ეს განცხადება რომელიც გიორგიმ ახსენა და მე მგონი ეს არ არის შემთხვევითი განცხადება ბოლოს და ბოლოს როგორც მოუწია ევროპის კავშირს უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესიის შემდეგ რომ ეფიქრა იმაზე გამხდარიყო გეოპოლიტიკური მოთამაშე და ქცეულიყო ერთ-ერთ ძალაუფლების პოლუსა და შეიძლება ამისკენ კიდე მეტად უბიძგოს უკვე პრეზიდენტ ტრამპის საგარეო პოლიტიკამ ევროპის კავშირს ალბათ ასე მოუწევს რომ რაღაცეებს გადახედოს იქ იყო ხოლმე საუბარი ორი სიჩქარის ევროპაზე დღეს ამაზე საუბარი აღარ არის ანუ ქვეყნები რომლებიც მზად იყვნენ უფრო მეტი ინტეგრაციისკენ რომ თქვა სხვა სიჩქარით გაეკეთებინათ ეს ხოლო ქვეყნები ვინც ამისთვის მზად არ იყვნენ დარჩენილი იყვნენ ცოტა უკან დღეს ამაზე ალბათ აღარ იქნება საუბარი ქვეყნებს რომლებსაც სურთ იყვნენ ევროპის კავშირში დარჩებიან ევროპის კავშირში ვისაც არ სურს ალბათ მოუწევთ რომ რაღაცა სხვა ტიპის არჩევანი გააკეთონ მე მგონია რომ ეს საკითხი რომელიც დღეს არ დგას ევროპის კავშირის დღის წესრიგში შესაძლებელია ძალიან მალე ესეთი საკითხიც დადგეს. საინტერესოა უბრალოდ აი ეს სახელმწიფოები ამის შემდეგ რას გააკეთებენ. ხომ მე არ მგონია რომ საბოლოო ჯამში აი ეს იქნება აი მხოლოდ კიდე ბევრი რაღაცა გასათვალისწინებელი ეს სლოვაკეთი და უნგრეთი დამოკიდებული იყო რუსულ გაზზე. ესეც განაპირობებს დიდწილად იმას რომ მათ უწევთ სოციალური საფუძველი ვიკითხე რომ ესეც არის კი რა თქმა უნდა არის აქ კიდევ თქვათ უნგრეთის შემთხვევაში მათ წაგებული აქვს პირველი მსოფლიო ომი წაგებული აქვს მეორე მსოფლიო ომი ახსოვთ ძალიან მძიმედ 56 წლის ამბები ეხლა იქ მეუბნებოდა რომ ჩვენ 4 ჯერ მოგვატყუეს მეოთხე ვეღარ გავიხსენე რა იყო და აღარ ჩავკითხვი ვარ მაგრამ აქვთ კიდევ რაღაცა გამოცდილება რომელზეც ასევე ახდენს ორბანი იქნება თუ სხვა ნუ ასეთი ტიპის ლიდერები კაპიტალიზაციას მაგრამ რასაც ჩვენ ვხედავთ ხო აი ეს მზარდი უკმაყოფილება არის სერბეთში სადაც სხვათა შორის აი ბევრ საქართველოში გონია რომ იქ აი რუსეთი უფრო მეტად არის წარმოდგენილი არა იქ ყველაზე მეტად წარმოდგენილი არის ჩინეთი და შემდეგ მე ვიტყოდი რომ რუსეთზე მძლავრად შეიძლება იყოს ყატარი რუსეთს აღარ აქვს იმის თავი რომ იქით ბალკანეთზე ამდენ რაღაცას გაწვდეს ერთადერთი აი აქ ისევ რაღაცა კოსოვოს თემაზე და აი ამ თემით შეუძლია კიდე რაღაცა ბერკეტები ბალკანეთზე შეინარჩუნოს ვნახეთ რომ ალაგმეს რუსეთი მონტენეგროდან იქ მცდელობა ჰქონდათ სახელმწიფო გადატრიალების ჩაუვარდათ ჩრდილოეთ მაკედონიაში იგივე დაემართათ ეხლა აი სერბეთთან რაც შეიძლება ათამაშოს არის ეს კოსოვოს თემა ეხლა რაც შეეხება ჩინეთი ხო აი ვუჩიჩას ჰქონდა იმედები რომ ჩინეთი რაღაცაში დაეხმარებოდა ეს ალბათ ქართული ოცნების და მისი შემორჩენილი მომხრეების გასაგებად ჩინეთი არ არის ის სახელმწიფო რომელიც ასე ადვილად ვიღაცებს ეხმარება ვუჩიჩას ჰქონდა იმედი მაგრამ ეს იმედი დარჩა იმედად და ვერანაირი ქმედითი დახმარება სერბეთმა ვერ მიიღო და საქართველოს შემთხვევა კიდევ უფრო უარესია ქართული ოცნებისთვის რატომ? იმიტომ რომ ჩინეთი 35 წელი საქართველოთი არ დაინტერესებულა. რამ დააინტერესა ერთ დღეს ჩინეთი საქართველოში? ეს იყო ჩვენი ახალი ურთიერთობები ევროპის კავშირთან. ეს იყო ევროპის კავშირთან გაფორმებული არსებული შეთანხმებები, რომელიც დღეს ახლა არის საფრთხის ქვეშ ასოცირება, თავისუფალი ვაჭრობა, უვიზო მიმოსვლა და ღია შავი ზღვა, ხო რომ ანაკლიის პორტი, როგორც უმნიშვნელოვანესი პორტი შავ ზღვაზე, რომელიც შესაძლებელი შეიძლება გამختارიყო ჩინეთისთვის, შესაძლებელი იყო ჩინეთისთვის რომ გასულიყო, ვთქვათ, ხო და ჩაკეტილი შავი ზღვა ჩინეთს არ აინტერესებს. ამიტომ იყო რამდენიმე შეხვედრა ალბათ ჩინეთის ელჩთან, იმიტომ რომ ჩინეთთან ისე დალაგებული არ არის ყველაფერი, როგორც ამას წარმოადგენს ქართული ოცნება. ჩინეთი კარგავს ინტერესს საქართველოს მიმართ. თუ საქართველო არ არის დასავლური
ეკონომიკური და პოლიტიკური სტრუქტურების ნაწილი, მაშინ ჩინეთს აქ ინტერესი აქვს ძალიან, არ ვიცი, მინიმალური. რემარკა, რაც ახლა თქვენ თქვით, დიდი კონტექსტი აქვს ამას, ხომ, კიდევ ჩინეთის ხსენებასთან ერთად ტრამპის ხედვები, გეგმები და აი ამ კონტექსტში ჩვენ როგორც არაპრიორიტეტული სამწუხაროდ, აი ამ კონტექსტში რა პერსპექტივით ვართ ამ წუთებში წარმოდგენილები. მიუხედავად იმისა, რომ ვართ ნაკლებად ჩინეთთან, ისრაელთან და ამ შემდეგ ეპიცენტრებთან, უკრაინასთან შედარებით მეორე ხარისხოვანი, ჩვენ ვხედავთ ინტენსიურ დაბომბვას, ასე ვთქვათ. ადგილობრივი ოლიგარქის, ხომ, რუსი ოლიგარქის და ეს რეჟიმი სავარაუდოდ არ შეჩერდება. აქვს თუ არა, შეიძლება თუ არა გქონდეს რაიმე საფუძველი დარჩენილ რაღაც ბოლო იმედებს და ხავს ქართული ოცნებისას, რომ ტრამპი რაიმეს შეაჩერებს, შეარბილებს ან საერთოდ მიივიწყებს საქართველოს შემთხვევაში. მე მგონი ქართული ოცნებისთვის იქ ხავსიც აღარ არსებობს. ისინი ცდილობენ, რომ ეს ხავსი იპოვონ. რამდენადაც ჩემთვის და ზოგი ჩემი მეგობრისთვის არის ცნობილი, ბევრი ლობისტური ჯგუფი ყავთ დაქირავებული, ძალიან ბევრ ფულს ხარჯავენ, მათ შორის საქართველოს ბიუჯეტიდან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ჩვენ ფულსაც ხარჯავენ იმისთვის, რომ რაღაცა იპოვონ, რაღაცა გზები, ხიდები ახალ ადმინისტრაციასთან, მაგრამ მე მგონია, რომ ამის ხო სრულიად წარუმატებელი იყო, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ასეთი წარუმატებელი დარჩება და რატომ მგონია? ქართული ოცნება 2012 წელს, როცა ის ხელისუფლებაში მოვიდა, ეს იყო შედეგი გადატვირთვის პოლიტიკის, რომელსაც ობამას ადმინისტრაცია აწარმოებდა რუსეთთან. ეს პოლიტიკა დამარცხდა. პრეზიდენტი ტრამპი, შეიძლება ეს მან ვერ მოახერხა თავის პირველ ვადაში, მაგრამ მეორე ვადაში ყველა ნიშანი არის იმის, რომ ის აპირებს ობამას, პრეზიდენტ ობამას და ეს ადმინისტრაცია იყო 8 წელი პლუს ახლა ეს 4 წელის ბაიდენის ადმინისტრაცია რეალურად იგივე ხალხი მუშაობდა, ვინც მუშაობდა, ერთი პრეზიდენტი ობამა არ იყო, თორე დანარჩენი ყველანი იგივე ადამიანები იყვნენ ბაიდენის ადმინისტრაციაში. ის აპირებს ამის არა უბრალოდ რევიზიას, არამედ აპირებს, რომ ეს სრულად უნდა გააუქმოს და არაფერი არ უნდა დატოვოს ამისგან. ეხლა ისე მოხდა, რომ იქ ეს პოლიტიკა დამარცხდა და ამ პოლიტიკის გადახედვა ხდება და ჩვენ ამ გადატვირთვის პოლიტიკის ნაშთი დაგვჭა მაინც ხელისუფლებაში და აი მარტო ამ ჭრილში რომ შევხედოთ, მე ვერ ხედავ ვერანაირ პერსპექტივას გადატვირთვის პოლიტიკის ნარჩენები, რომ ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში უკვე ნაგვის სახით რომ დარჩნენ საქართველოს ხელისუფლებაში. ამიტომ მგონია, რომ აი ეს მასობრივი, ასე ვთქვათ, შეტევა, რომელსაც ჩვენ ხედავთ ამ შემთხვევაში კონგრესში, როგორც ზედა, ასე ქვედა პალატაში, მე მგონი ეს გადავა ადმინისტრაციაში, ნუ ადმინისტრაციაში რამდენიმე ადამიანი, ვიცით, ვინც დაინიშნა, რომლის დამოკიდებულებაც საქართველოს მიმართ დაახლოებით შეგვიძლია ვიცოდეთ, ამას გარდა ვიცით დანამდვილებით მათი დამოკიდებულება პრეზიდენტ ობამას საგარეო პოლიტიკის და კონკრეტულად თუნდაც აი ამ გადატვირთვის პოლიტიკის მიმართ. ამიტომ მგონია, რომ ეს არის ილუზიები, რაც შეიძლება ჯერ კიდე აქ თქვათ ქართულ ოცნებაში, თუმცა ვატყობ, რომ ეს კრიტიკა უკვე შეაპარეს, უკვე თქვეს, რომ ტრამპის თურმე deep state-თან არის ბრძოლაში და ეს უთანასწორო ბრძოლა როგორ დამთავრდება, არ შეიძლება ტრამპიც კი ვერ მოერიოს ეგრეთ წოდებულ deep state-ს. ან აი ვიღაცას რაღაცა წაუკითხავს, ეთყობა ეს მიაწოდა, ეს საერთოდ წარმოდგენა არ აქვს რა არის ეს deep state-ი, ეს სიტყვა შეთანხმება საიდან მოდის, რას ნიშნავს პოლიტოლოგიაში, რა თქმა უნდა ეს არსებობს, მაგრამ იქ წარმოდგენა არ აქვს, თან ამ ინგლისურ ვარიანტს თავაზობენ, რომ ხალხი უფრო მეტად შეაშინო, რომ ეს შეიძლება უფრო ამასწორებელი კავშირი, აი არანაირი შეხება არ არის. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ ლექსის დონეზე არა, აი შეგიძლიათ ეს deep state-ის არა ეს ტრიალი მარჯვე და მარცხნივ მოდის რა თურქეთის ისტორია უნდა იცოდნენ ოსმალეთის იმპერიიდან და თანამედროვე უბრალოდ აი მუსტაფა ქემალის რესპუბლიკა და აი ამას უკავშირდება პირველ რიგში და ეხლა ამას აგაც ეხლა როგორ უნდა აუხსნა ეს
ერთ სემესტრი არც არა ცოტა საბაზისო რაღაცა ჭირდებათ რა აი როგორ რაღაცას ვთხოვთ იცი ნინო რომ ეხლა ამაც რო აუხსნათ არ ვიცი რაღაცა ისა მარსელ პრუსტი როცა ჯერ ანბანი აქვს სასწავლი ხო იმიტომ ყველაფერთან ერთად კი რაღაცეებში უნარიანები არიან შეუძლიათ რომ ეს მასობრივ ჰიპნოზში აცხოვრონ ადამიანები ტყუილში ძალიან დახელოვნებულები არიან ვირეშმაკობა აქვს არ ვიცი უმაღლესი ოსტატობის დონეზე სისასტიკეში ვნახეთ როგორები არიან ადამიანის სიცოცხლე რო არაფრად არ უღირთ ტყუილში ახლა რაღაცა სექის მდევარი ჩამოუყანია და დაატარებენ ეკლესია წარმოიდგინეთ კი მამაშიც მუდმივად იხვეწებიან კი ბატონო ხო ახლა მაგრამ ახლა ამავდროულად არიან ახლა ძალიან ბრიყვები იმიტომ რომ ნუ რაღაცა ისეთ ციბრიყვეს შემოაგა მაგალითად ახლა ეს ქალი კიმბერლი რაღაცა ეს ხო ახლა წარმოუდგენელი ახლა ეგეთი ხო ნებისმიერი შეგვიძლია ჩვენ ვიპოვოთ არ ვიცი ვიღაცა ნებისმიერი სახელის და გვარის და ვაატაროთ მე რაღაცა თან რაღაცა ძალიან გროტესკულ რაღაცა იმაში ხო ხალვათ შეხვედრებზე ხო ნუ აი ამ ქალმაც არ იცის მე მგონი სად დაყავდა რა ხო რა იმაში არიან ხო ანუ ისევ რომ ამ თქვენს კითხვას რომ დაუბრუნდეთ ტრამპთან მიმართებაში ჯერ მხოლოდ 6 დღეა მე მგონი არც კი სრული ხო რაც ის არის პრეზიდენტი რა თქმა უნდა გაგვაოცა გარკვეული განცხადებები თუმცა და ამ განცხადებების შემდეგ საპირისპირო განცხადებები დღეს გამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების სოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციიდან მაგრამ გუშინ გონი თქვა რომ ჩვენ შეიძლება ისევ განვიხილოთ უკან შებრუნება ნახეთ ის რაც არ მოსწონს ტრამპს ის შეიძლება არ მოგწონდეს ჩვენს ხო ხა მეც რომ ვიყო ამერიკელი მე შეიძლება არ მომეწონოს თუ როგორ იხარჯება ამერიკელი გადასახადის გადამხდელის ფული მე გეტყვით მე რატომ არ მომწონს მე არ მომწონს იმიტომ რომ ძალიან ბევრ ფულს ახარჯავდნენ ქართულ ოცნებას აი ამიტომ არ მომწონს მე შეიძლება ვიყო კრიტიკული იმის გამო რომ ეს ფული რომელიც დახარჯეს ქართულ ოცნებაზე დახარჯეს და არ ვიცი მიამიტურად ჯეროდათ რომ საქართველოში მართლა მართლმსაჯულების რეფორმა მიდიოდა როცა მართლმსაჯულება მთლიანად დაიმორჩილა ერთმა ადამიანმა რომელსაც თან ფორმალური პოზიციაც არ უკავია შეიძლება ამ ნაწილში შეიძლება ვეთანხმებოდეთ საერთოდ ტრამპი და მე ერთმანეთს ხო ხა პოლიტიკური გემოვნება კიდე ასე ვთქვათ სხვა საკითხია ხო ის რომ გაერთიანება გემოვნებაზე არ არის ელემენტარულ ადეკვატურობასა და რაციონალიზმს მაგალითისათვის ჩვენ კარგად ვიცით საქართველოში რამდენიმე ამერიკული ორგანიზაცია მათ შორის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი გაცილებით მეტი ძალისხმევა აქვთ ქართული ოცნების პარტიული ინფრასტრუქტურისა და აი განვითარების მაგაზე ფული აქვთ მაგა დახარჯული ხო იმ პერიოდშიც კი როცა ესენი უკვე ღიად ლანძღავდნენ და აგინებდნენ და აგენტებს და რა ვიცი რასაც უძახდნენ მაგათ ხო სხვადასხვა პროექტები USAID-ის ამის შემდეგაც კი ფულს ახარჯავდნენ ეს ადეკვატური არის რა თქმა უნდა უკმაყოფილების საგანი ძალიან ბევრი არაადეკვატური ეხლა ჩვენ საქართველოს მასშტაბით ვსაუბრობთ და წარმოიდგინეთ რამდენია ასეთი სხვადასხვა ეხლა იმას სახელმწიფო დეპარტამენტის გვერდზე რო შეხვიდეთ, ცალკე დეპარტამენტი იყო for diversity და რაღაცა ანუ აი ეხლა სახელმწიფო დეპარტამენტის საქმეა ეს რომ რაღაცა diversity-ის ის გააკეთოს პრომოუშენი მე მგონი რომ არ არის სახელმწიფო დეპარტამენტის საქმე არის აწარმოოს ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკა ისე რომ ამერიკის შეერთებული შტატები რჩებოდეს მსოფლიოში ყველაზე ძლიერ სახელმწიფოდ ხო ნუ მე რომ ვიყო ამერიკელი ასე ვიფიქრებდი ხო diversity ძლიერია ასე შევხედე არა diversity-ზე სხვა ინსტიტუტებმა შეიძლება იმუშაონ ეს და ყველა დეპარტამენტში იყო ეს diversity-ის თემა. ისევე როგორც არის მაგალითად ცალკე დეპარტამენტია ავღანელი ქალების გოგონების და ასე შემოიცა ავღანელი კაცები უკეთეს მდგომარეობაში არიან. ხდებით ანუ იქ გარკვეული გამოწვევის სახე მიიღო ამ ყველაფერმა ამერიკის შეერთებულ შტატებში. რაც ახლა ამერიკელებისთვის ხო შესაძლებელია იმაზე უფრო დიდი პრობლემა იყოს რა პრობლემებით
შეიძლება ვთქვათ ჩვენ გვაწუხებდეს, ხო? ანუ ახსნა მე ის თქვა მინდა რომ ახსნა აქვს ტრამპის იმ ქმედებებს, რაც მან უკვე გააკეთა. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციას ხელმძღვანელობს ადამიანი, რომელიც მანამდე კორუფციაში იყო დადანაშაულებული. ადამიანი, რომელიც შემჩნეული არის ჩინეთთან განსაკუთრებულ კავშირებში. ცხადია, ახლა ამერიკის შეერთებული შტატები ყველაზე დიდი კონტრიბუტორი რო არის ფინანსურად ამ ორგანიზაციაში, ხო? ეს არ მოწონს ტრამპს და ამის გამო ოკეი, გამოიყვანა, ხო? ასევე შეიძლება გამოიყვანოს კიდე სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და თან ამბობს, რომ რატომ უნდა ვიყო ჩვენ ყველაზე მეტი გადამხდელი იქ იმ ორგანიზაციაში, რომელიც ყველაზე მეტი კრიტიკით გამოირჩევა ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ. იგივე განცხადებები პანამის აქტთან დაკავშირებით. პანამის არს ახლა ძალიან დიდი ხანია, რომ საქართველოსთან დამოკიდებულებაზე ამით კი, ხო, რა თქმა უნდა, ანუ საბოლოო ჯამში მე საბოლოო ჯამში მაინტერესებს, რომ ტრამპის ანუ ახსნა აქვს, რასაც ამბობს, გრენლანდიასაც აქვს ახსნა, მაგრამ ის რაც მე მაინტერესებს, როგორც საქართველოს მოქალაქეს, იმიტომ რომ მე არ ვარ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, მე უნდა მივიღო ის არჩევანი, რასაც გააკეთებენ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ჩვენ იქით უკარნახოთ რამე ამერიკელებს, ჩვენ უნდა მოვერგოთ რაღაცნაირად იმ პოლიტიკას, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები გაატარებს და ეს პოლიტიკა გამოვიყენოთ ჩვენი ინტერესების უკეთ დასაცავად. ეს არის მოცემულობა და ცხადია, ტრამპი არის მოცემული. მე მგონია რომ გამოჩნდება მე ფრთხილი ოპტიმიზმით მაინც ამას ვუყურებ, გამოჩნდება შემდეგ ალბათ უკვე შემდეგი კვირების განმავლობაში უკვე გამოჩნდება დაახლოებით კონტურები, რა შეიძლება ვთქვათ რისი მოლოდინი შეიძლება კონდეს. მე მაქვს გარკვეული შიშები, არ დაგიმალავთ, ეს შიშები არის უკრაინის თემასთან დაკავშირებით. არა, ზოგადად იზოლაციონიზმი ამერიკის შეერთებული შტატების, მაგრამ ამის ნიშნებს ვერ ვხედავ პირიქით სხვა ნიშნები გამოჩნდა და მეშინია იმის არ მოხდეს, არ განმეორდეს ის, რაც ძალიან უნდა ქართულ ოცნებას და რაც მოხდა ტრამპის პირველი ვადის დროს, როდესაც მაგალითად 2 წელი აქ არ იყო ელჩი დანიშნული, რა ძალიან ცუდი სიგნალი იყო რუსეთისთვის და რუსეთის დამხაშებისთვის და მათ აი პერიოდში ეს იზოლაციონიზმი შეიძლება არ იყოს, მაგრამ რაღაც რეგიონების მიმართ როგორი ყურადღება იქნება და ჩვენი რეგიონის ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენ. ძალიან და პირველი ზარები რუბიოსი სად განხორციელდა ეს ბევრ რაღაცაზე ალბათ ბევრ რაღაცაზე მიანიშნებს.